ჭაჭა. ეს არის განსაკუთრებული ქართული სასმელი, შეგვიძლია ვთქვათ, რომელიც მზადდება ყურძნის გადამუშავების, ანუ ყურძნის პროდუქტის, ღვინო მასალის გადამუშავების შედეგად. ჩვენი ჭაჭა გამორჩევა იმით, რომ იმის და მიუხედავად, რომ ჭაჭა არის ყოველთვის უფრო მაღალგრადუსიანი, ძლიერი და მიიჩნევა ესეც საშმელად, ჩვენ ჭაჭაში თქვენ შეგიძლიათ აღმოაჩინოთ განსაკუთრებული სირბილე, რომელიც გამოხატულია როგორც მის სხეულში, მის გემოში, ასევე მის ბუკეტში და დაბოლოებაში. რაც შეეხება მის ბუკეტს, შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ მას არ აქვს უხეში ბუკეტი, რომელიც ახასიათებს ხოლმე ძირითადად ძლიერი მაღალალკოჰოლურ სასმელებს. მას აქვს ძალიან ხავერდოვანი ბუკეტი, რომელშიც ძირითადად გამოხატულია ყვავილოვანი, ასევე შეგვიძლია აღმოვაჩინოთ მასში გარკვეული ხილის არომატები. ის მზადდება ქართული ჯიშებისგან, როგორიც არის თავკვერი, როგორიც არის შავკაპიტო, საფერავი და ასევე თეთრი ჯიშები, რკაწითელი და გორული მწვანე. რაც შეეხება გემოსშიც ასევე იგრძნობა ის ბალანსია, ის ხავერდოვანი გემოები, რომელიც გამყოლია და გვიტოვებს ძალიან კარგ დაბოლოებას. შეგვიძლია გავსინჯოთ. შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ შა მიუხედავ იმისა, რომ შატო მუხრანის ჭაჭა არ არის ძალიან სუსტი, ის არის 43 გრადუსი და მოხმარების ტემპერატურა ძირითადად არის ან ძალიან ცივი, ან გრილი. გემოში არ შეგვაწუხებს არასდროს და ყოველთვის მოგვწევს ისეთ ძალიან დაბალანსებულ და არომატულ თვისებებს. რაც შეეხება საჭმელთან შეხებებს, ჭაჭას არ აქვს ნამდვილად განსაკუთრებული საჭმელთან შეხება, თუმცა შეგვიძლია თამამად გითხრათ, რომ ჭაჭა არის ძალიან კარგი დიჟესტივი და ასევე მინდა ვთქვა, რომ ჭაჭა არის საკმაოდ კარგი აპერატივიც.